ქართული ჭდაობის ლეგენდა ლევან თედიაშვილი 75 წლის ასაკში ხანგრძლივი ავადყოფობის შედეგად გარდაიცვალა თედიაშვილი 72 76 წლებში ორჯერ გახდა ოლიმპიური ჩემპიონი ოთხჯერ მსოფლიოს ჩემპიონატის ტიტული მოიპოვა ხოლო სამჯერ ოქროს медаლს ევროპის ჩემპიონატზე დაეუფლა ლეგენდარული სპორტმენის გარდაცვალება მის ოჯახს და ქვეყანას უმსამძიმეს ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა და დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ დაუდებელია მის ცივრილი ქართული ჭიდაობის განვითარებისა და პოპულარიზაციის საქმეში არამხოლოდ თავისი სპორტული მიღწევებით არამედ პიროვნული თვისებებით ლევან თედიაშვილი მუდამ იქნება მომავალი თაობისთვის მისაბაძი პიროვნება უსამძიმრებს ახალوانის სპორტმენის ყველა დროის საუკეთესო მოჭიდაوەთა დიდების დარბაზის ცენტრის ოჯახს ახლობლებს სპორტულ სამყაროსა და მთელ ქართულ საზოგადოებას ლევონ იაშვილმა საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე титуლოვანმა ფალავანმა ორგზის ოლიმპიურმა და ხუთგზის მსოფლიო ჩემპიონმა შორს გაუთქვა სახელი სამშობლოს და წაროჩლელი კვალი დატოვა სპორტულ სამყაროში ბატონი ლევანი არამხოლოდ ლეგენდარული სპორტსმენი იყო, რომელმაც ოლიმპიური თამაშებისა, სოფლიოს და ევროპის ჩემპიონატების 10 ფინალი მოიგო, არამედ გამორჩეული პიროვნება გახლდათ, რომლის მიმართ თაობებს განსაკუთრებული სიყვარული და პატივისცემა გააჩნდათ. მან ასევე დაუვიწყარი როლი შეკვენა გიორგი შენგელაიას კინოშედევრში ხარება და გოგია, რომელიც ქართულმა მაყურებელმა მალევე შეიყვარა. მან შეკვენა ქართველი ვაჟკაცის სახე, სადაც გაერთიანებული იყო თავდადება, მეგობრობა და სიმართლესთვის ბრძოლა. თბილისის საპატეო მოხალახე ქართველი ფალავანი ლევან თედიაშვილი გამოაკლდა ჩვენს რიგებს. ლევან თედიაშვილი იყო მოვლენა არამხოლოდ ქართულ, არამედ მსოფლიო სპორტში. მან ჩემპიონის ტიტული სამ სხვადასხვა წონით კატეგორიაში მოიპოვა.